დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ სიხარულით აღვნიშნო, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი საგაზაფხულო სკოლისთვის ემზადება. წლევანდელი თემა კი გახლავთ აფხაზეთი შუა საუკუნეებიდან დღემდე. ამ თემაზე უფრო ცვლად ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები, ისტორიის დოქტორი და პროექტის ხელმძღვანელი თია ქართველიშვილი და პედაგოგიკის დოქტორი და ასევე პროექტის კოორდინატორი ივინა გოგონაია. დილომშვიდობის ხალბატონობა, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით სტუდიაში სტუმრად. მადლობთ. ხალბატონო, თქვენით დავიწყებთ. პროექტის შესახებ მინდა გკითხოთ, თქვენ ხართ ამ პროექტის ხელმძღვანელი, რას მოიცავს? დიახ, ჩვენი სკოლა, ეს არის სეზონური სკოლა, რომელიც გაიმართება მაისის ბოლო კვირას, არის საერთაშორისო სკოლა და გულისხმობს აფხაზეთის შესახებ ისტორიის და მისი კულტურის შესახებ ლექციებს და სხვადასხვა აქტივობებს. სკოლაში ვიწვევთ მსმენელებს და ვინც არის ამ თემით დაინტერესებული, ვისი კვლევის სფეროც არის აფხაზეთი, როგორც ქართველები, ასევე არაქართველები არიან ჩვენ სკოლაში მოწვეულები, მათ აქვთ შესაძლებლობა რომ შეავსონ მონაცემები და გამოგზავნონ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ვებ-გვერდზე, სადაც არის ინფორმაცია განთავსებული აი ამ საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლის შესახებ. უფრო კონკრეტულად, აფხაზეთი შუა საუკუნეებიდან დღემდე. ანუ აფხაზეთის შესახებ იქნება სხვადასხვა თემაზე საუბარი. რასაკვირველია იქნება პოლიტიკურ ისტორიაზე შუა საუკუნეებიდან დაწყებული, როგორც უკვე ვთქვით, ასევე იქნება საუბარი მის კულტურაზე, საეკლესიო პროცესებზე და მოვალთ დღევანდელ დღემდე. სკოლა ხორციელდება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ, ასევე ჩვენი თანამონაწილე ორგანიზაცია გახლავთ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ლექტორებად მოწვეულები არიან სხვადასხვა სამეცნიერო ცენტრიდან, გარდა ხელნაწერებისა და სოხუმის უნივერსიტეტისა, უცხოელი ლექტორებიც არიან მოწვეულები და ჩვენ მსმენელებს საშუალება ექნებათ, რომ მოისმინონ ძალიან მაღალი ხარისხის ლექციები. ლექციების გარდა არის სხვადასხვა აქტივობები დაგეგმილი, რომელზეც უფრო კონკრეტულად ხალბატონი ირინა ისაუბრებს და კიდევ ერთხელ ვინც არის დაინტერესებული აი ამ საკითხებით, ვიწევთ ჩვენს საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლაში აფხაზეთის შესახებ. ესენი იქნებიან მაგისტრანტები, მაგისტრები, დოქტორანტები თუ ახალგაზრდა მეცნიერები. დიდი მადლობა, ვიდრე ხალბატონ ერინასთან გადავიდოდე უშუალოდ პროექტის შიგნით რა ხდება. მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ უცხოელი სტუდენტები და მოწვეული პედაგოგები. საინტერესოა რომელ ენაზე იქნება ლექციები, რამდენად გასაგები იქნება ეს ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის? დიახ, სამუშაო ენა არის ქართული და ინგლისური. ლექციები ძირითადად იქნება ქართულ ენაზე, თუმცა უზრუნველყოფილი არის სინქრონული თარგმანით და შესაბამისად უცხოელი სტუდენტები, მსმენელები მოისმენენ ანუ ეს საკითხიც კარგად მოგვარებული. რასაკვირველია, ეს საკითხიც მოგვარებული არის. ხალბატონო ირინა, კოორდინატორი ბრძანდებით თქვენ ამ პროექტის და საინტერესოა თქვენთვის რას ნიშნავს ეს პროექტი, რამდენად მნიშვნელოვანია და რომელ დეტალებს გამოყოფდით ყველაზე უფრო მეტად? დიდი მადლობა. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ეს პროექტი ხორციელდება შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით. და აქ აღსანიშნავია, რომ პირველად ფონდის ისტორიაში გამოცხადდა კონკურსი ოკუპირებული ტერიტორიების კვლევისა და სამეცნიერო ღონისძიებების ხელშესაწყობად. ჩემთვის როგორც სოხუმელისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მივაქციე ყურადღება, რომ 30-ზე მეტი პროექტი შევიდა ძალიან მოკლე დროში, ანუ ეს იმის მანიშნებელია, რომ სამეცნიერო საზოგადოება ინტენსიურად მუშაობს ამ თემატიკაზე, ის აქტუალურია და იყო წარმოდგენილი პროექტების სხვადასხვა, რომელიც მოიცავდა კვლევებს სხვადასხვა ასპექტებისა.
და ჩვენ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გვაქვს საერთაშორისო საზაფხულო სკოლების ჩატარების ძალიან კარგი მრავალწლიანი გამოცდილება, ვისარგებლებ შემთხვევით და აღვნიშნავ, რომ ახლა მიმდინარეობს საბუთების მიღება მე-6 საერთაშორისო საზაფხულო სკოლაში ქართული ხელნაწერი, რომელიც გათვალისწინებულია ასევე ქართველი და უცხოელი მსმენელებისათვის. და ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ამ კონკურსში მიგვეღო მონაწილეობა სწორედ სეზონური სკოლის პროექტით, რომლის პროგრამა არის ძალიან დატვირთული, მრავალფეროვანი და არა მხოლოდ შინაარსობრივად, არამედ ორგანიზაციული ფორმების თვალსაზრისითაც. ჩვენ გამოყავით 5 მოდული, სიამოვნებით დავასახელებ და შემდეგ მოდულების შესახებ თეაც გააგრძელებს საუბარს. ეს არის პირველი ტერმინები აფხაზი და აფხაზეთი. მეორე მოდული სახელწოდება ესეთია აფხაზეთი აფხაზთა სამეფოდან ოკუპირებულ ტერიტორიამდე. მესამე მოდული არის აფხაზეთი კულტურული მემკვიდრეობა. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ აღვენიშნა ჩვენი ნიშა, რატომ არის, რომ წამყვანი ორგანიზაცია არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. ჩვენ ფლობთ არაჩვეულებრივ კოლექციას მოგეხსენებათ და იქ თავისი ადგილი უჭირავს აფხაზეთთან დაკავშირებულ ხელნაწერ მემკვიდრეობასაც. ამიტომ ცალკე მოდული გვაქვს აფხაზეთი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ამ 5 მოდულის ფარგლებში ჩატარდება 22 ლექცია. ჩვენ გვექნება ინტერაქტიული პროგრამა, ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო გამოფენა და ტრადიციულია სკოლების ფარგლებში დისკუსიები მრგვალი მაგიდის ფორმატში, მაგრამ გადავწყვეტეთ აქ, რომ თემებიც გაგვეხილა გარკვეული. შემოგვეტანა პანელური დისკუსიის ფორმატი და აი ამ პანელური დისკუსიის ფორმატში ჩვენ მოხსენებლებად ყავს მოწვეული სხვა ინსტიტუციების წარმომადგენლები, მათ შორის არის აფხაზეთის განათლების და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებიც ისაუბრებენ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორც არის ენობრივი პოლიტიკა საგანმანათლებლო სისტემაში ოკუპაციის პირობებში. ძალიან საინტერესო საკითხია სხვათა შორის განათლება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ჩვენც ასე ჩავთვალეთ და ამიტომ პანელური მოხსენებლის ფორმატში გადავწყვეტეთ ამის განხილვა. შემდეგ ისეთი საკითხები, როგორც არის არქიტექტურული ძეგლებისათვის ძეგლის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭება ოკუპაციის პირობებში და მოწვეული ყავს ლურჯი ფარის ეროვნული კომიტეტის წარმომადგენელი. მოგეხსენებათ, ეს არასამთავრობო ორგანიზაცია სწორედ კონფლიქტების საფრთხეებისაგან დაცვის საკითხებზე მუშაობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და იქ ჩვენ მოხსენებელი ისაუბრებს გააგის კონვენციის პირობების მოთხოვნების შესრულების ჭრილში კულტურულ მემკვიდრეობაზე ოკუპაციის პირობებში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მსმენელებს ელოდებათ ძალიან საინტერესო დატვირთული პროგრამა და მინდა აღვნიშნო ერთი საინტერესო მომენტი და დაუკავშიროთ ჩვენს დიდ სკოლას. უკვე შეგვიძლია ალბათ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ 2 სკოლას ახორციელებს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, 2 საერთაშორისო სკოლას. საზაფხულო სკოლის პრაქტიკაში ჩვენ გვაქვს ასეთი გამოცდილება, რომ ვაკვირდებით ჩვენ მსმენელებს და უკვე გვაქვს ასეთი შემთხვევები, რომ კურსდამთავრებულები შემდეგ სკოლის ლექტორები ხდებიან. წარჩინებული კურსდამთავრებულები. საინტერესო მომხსენებლები, მაგალითად წინა სკოლაში ჰუბერტუს იანი კემბრიჯის უნივერსიტეტის წარმომადგენელი, ახლა წლევანდელ სკოლაში ჩვენ გვეყოლება ემილიო ბონფილიო, რომელიც 2016 წლის სკოლის კურსდამთავრებული იყო, 2019-ში მიიღო როგორც ლექტორმა მონაწილეობა, წელსაც მოწვეული ყავს. მე ვფიქრობ, რომ იგივე პრინციპს გავატარებთ აქაც, ამიტომ კიდევ ერთხელ ვიწვევ მონაწილეებს, მსურველებს, რომ შეავსონ აპლიკაციები და გამოაგზავნონ, როგორც საქართველოს უნივერსიტეტების წარმომადგენლები, ისე გავრცელებული გვაქვს ინფორმაცია უცხოეთში და ვთვლით, რომ უცხოელებისთვისაც ეს თემა
იქნება ძალიან საინტერესო, აქტუალური და სიამოვნებით ველოდებით საინტერესო ჯგუფს ამ სკოლის ფარგლებში. დიდი მადლობა და ქალბატონო თეა. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ერთ-ერთი მიმართულება ტერმინები აფხაზი და აფხაზეთი. ძალიან ხშირად ამ ბოლო პერიოდში მით უმეტესებს აფხაზებისა და აფსუების თემა მუდმივად ტრიალებს და ჯერ კიდევ ვერ გაგვირკვევია ვინ არის და მოკლედ არის მთელი ამბავი. საინტერესოა რამდენად მოიცავს ეს მიმართულება ამ ტერმინების ბოლომდე გააზრებას და გადაცემას იმ ადამიანებისათვის, ვინც თქვენთვის ამიზნე ჯგუფს წარმოადგენს ამ შემთხვევაში გულისხმობს სტუდენტებს. დიახ, რასაკვირველია ეს ტერმინები არის ალბათ ზუსტად ამიტომ დავიწყეთ ჩვენი ლექციები აი ამ ტერმინების განხილვით, ჯერ უნდა შევთანხმდეთ, რას ნიშნავს აფხაზი და აფხაზეთი და შემდეგ უკვე უნდა დაიწყოს ისტორიის შესახებ და კულტურის შესახებ მსჯელობა. აფხაზი და აფხაზეთი ისტორიულად იცვლებოდა აი ამ სიტყვების მნიშვნელობა, ამ ტერმინების მნიშვნელობა და სწორედ ამასთან დაკავშირებით გვექნება მოცემულ ლექციაში საუბარი. ის საქართველოს ისტორიის სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა შინაარსით იყო დატვირთული. ზოგადად ტერმინი შეიძლება იყოს პოლიტიკური მნიშვნელობის, შეიძლება იყოს გეოგრაფიული მნიშვნელობის, ეთნიკური, კულტურული და ასე შემდეგ. აი, ყოველივე ამის შესახებ გვექნება საუბარი. იყო საქართველოს ისტორიაში ისეთი პერიოდი, როდესაც აფხაზეთი მთელ დასავლეთ საქართველოს ერქვა და ამ შემთხვევაში ეს იყო პოლიტიკური ტერმინი და ზოგადად გეოგრაფიული ტერმინი მოიცავდა სხვადასხვა ტერიტორიასაც. იცვლებოდა ესეც პერიოდულად, ნუ უკვე აი ხა ბოლოს ჩვენ სახეზე მივიღეთ საქართველოს ტერიტორია მდინარე ენგურს გადაღმა, გეოგრაფიული ტერმინი და აი ამ თემებზე გვექნება სწორედ საუბარი, რას ნიშნავდა ეს, რომელ საუკუნეში და წყაროები რას გვეუბნებიან. ანუ მთელი ჩვენი მსჯელობა დაფუძნებული არის იმაზე, რა წერია წყაროებში. ანუ არა ის, რაც გადმოცემით ვიცით, არამედ ის, რაც ოფიციალურად რაც არის ეს არის სამეცნიერო სკოლა და მისი მიზანი არის, რომ მეცნიერულად დასაბუთებული ინფორმაცია, მეცნიერულად დასაბუთებული მასალა დადოს და აი ამის შესახებ იყოს მსჯელობა და ამის შესახებ იყოს საუბარი. მოგეხსენებათ, დღეს ეს კონფლიქტის ზონა არის და შესაბამისად აფხაზი მეცნიერების მხრიდან, ასევე მათი მხარდამჭერი მეცნიერების მხრიდან ხდება ისტორიის გაყალბება და სწორედ ეს იყო ჩვენი მთავარი მიზანი, რომ პირუთვნელი ისტორია, რასაც წყაროები გვეუბნებიან, თავისი სწორი ინტერპრეტაციით დაიდოს. და შესაბამისად რასაკვირველია, ეს კონკრეტული მოდულიც გულისხმობს აი ამის დასაბუთებულ განხილვას. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ამისთვის და ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, მინდა გითხოთ 20 ლექცია თუ არ ვწდები დაგეგმილი ამ პროექტის ფარგლებში და რა პერიოდს მოიცავს? სკოლა ჩატარდება 25 მაისიდან 31 მაისის ჩათვლით, ანუ ფაქტურად ერთკვირიანი სკოლა, მაგრამ დავეთანხმებით თეას, რომ ეს არის სამეცნიერო პლატფორმა, ჩვენ ასე მოვიაზრებთ ჩვენ სკოლას, სადაც მოხდება ახალი იდეების გენერირება, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შეიქმნება ახალი სამეცნიერო ჯგუფები, რაღაც გარკვეული ასოციაციები, მომავალი პროექტების განსახორციელება. ახალგაზრდა მკვლევრებში, რომ აფხაზეთის ისტორია იკლიონ და თავიანთი მომავალი კვლევები დაუკავშირონ აფხაზეთს, რაც უფრო საფუძვლიანად იქნება შესწავლილი ამ რეგიონის ისტორია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა კუთხით არის შესასწავლი, აქ ძალიან საინტერესო არის ლინგვისტური საკითხები, ეთნოდემოგრაფიული საკითხები, მენტალური საკითხები, მათი ისტორიული გეოგრაფია, ზოგადად პოლიტიკური ისტორია, კულტურული მდგომარეობა როგორ არის, კულტურული ასპექტები და აი ყველა ამ მიმართულებით არის ლექციები დაგეგმილი და შესაბამისად თვლით, რომ მსმენელი, რომელიც დაინტერესებულია ამ საკითხებით, მათ ჩვენ მივცემთ ბიძგს, რომ თავიანთი მომდევნო კვლევები დაუკავშირონ სწორედ აფხაზეთის რეგიონს და
დიდი მადლობა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით საინფორმაციო ომის პერიოდში, პრინციპში ასე შეგვიძლია ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორად ფლობდეთ ინფორმაციას იმისთვის, რომ შემდგომი ნაბიჯები გადავდგათ. დიდი მადლობა თქვენ სტუდიაში მობრძანებისთვის და ამ პროექტის განხორციელებისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენც და ასევე ადამიანებს, რომლებიც შემოგიერთდებიან ამ პროექტის დროს. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები, ისტორიის დოქტორი, პროექტის ხელმძღვანელი თია ქართველიშვილი და პედაგოგიკის დოქტორი, პროექტის კოორდინატორი ირინა გოგონაია. შვეიცარიიდან კი ჩამოვიდა